ქართულ გმირთა ოჯახების მხარდამხარ ამ სახელწოდებით საქველმოქმედო აქცია მიმდინარეობს Global Sales Service ცენტრში. თითოეული ადამიანი, რომელიც დღეს Global Sales საერთაშორისო სიმბარათში იზნეს, მის მიერ გადახდილი თანხით 2008 წლის აგვისტოს ომში დაღუპულ მეომართა ოჯახებს დაეხმარება. კომპანია Global Sale 8 აგვისტოს საერთაშორისო სიმბარათების რეალიზაციიდან შემოსულ თანხას რუსეთ-საქართველოს ომში გარდაცვლილი ჯარისკაცის ვახტანგ გზირიშვილისა და მისი თანამებრძოლების სახელობის ფონდში გადარიცხავს. აქციაში მონაწილეობა ნებისმიერ მსურველს დღეს 19 საათამდე ბათუმი პლაზაში არსებულ Global Sales Service ცენტრში შეიძლება. დღეს არის აქცია, ანუ Global Sale-ის სიმბარათების რეალიზაციიდან შემოსული მთლიანი თანხა გადაერიცხება 8 აგვისტოს ომში დაღუპული ჯარისკაცების ოჯახებს. ვმუშაობთ 11 საათიდან 7 საათამდე.